Hej då. Endelig. Hej nu, CJ. Რიგით 60-დან მერვე ბერლინალე გრძელდება. დღეს მე 3 დღეა და დღევანდელი დღე გაიხსნა სექციით Shooting Stars და ირაკლი კვირიკაძე, ქართველი მსახიობი პირველად მოხვდა ამ სექციაში, სადაც 10 მსახიობს არჩევენ და შემდეგ მათი კარიერული წინსვლისთვის ზრუნავენ. Not least at all from Georgia, ირაკლი კვირიკაძე. Stand here as well. Happy birthday, so it's coming to five. Yeah. Come on, guys, come on! Irakli ფილმიდან ძებლები. Მასთან ერთად 10 ქვეყნიდან სხვადასხვა ახალგაზრდა მსახიობია. ეს 10 ქვეყანა არის ბელგია, საქართველო, გერმანია, უნგრეთი, იტალია, ჰოლანდია, ნორვეგია, შვედეთი, შვეიცარია და ინგლისი. ჩვენ დღეს შემოგთავაზებთ ექსკლუზიურ ინტერვიუს ირაკლი კვირიკაძესთან. პირველად გაიგე, რომ მოხდი Shooting Stars-ში, ანუ აი შეგაზე მოცემი და რეაქციები. ზოგადად არა ვარ ძალიან დიდი ვარ ემოციური, მაგრამ ეს მამაღლა ვერ გამოხატა ხოლმე თაკომ დამირეკა ტატიშვილმა. მომიყვა ამ Shooting Stars-ის ამბავი და მითხრა რომ მოხდილიყო, რომ ვიყავი სამსახურში ამერიკაში და მახსოვს რომ პირველი ორი საათი მქონდა შეკვიდა რომ რას ვაკეთებდი იქ არც მახსოვს. რესტორანში მუშაო. ოფიციალურად ჩემი ყველა დიდი მსახიობის კარიერა რესტორნიდან იწყება. ყველა ვაფშე რა პროფესიით არ უნდა იყო დასაწყისი იქ არის რომ სწავლობ გარდა იმისა რომ ანუ სწავლობ ადამიანებთან კომუნიკაციას. რა რესტორანში მუშაობ? იტალიური რესტორანი არის, ქვია Carol Black არის ლოს-ანჯელესში და მანტუა ოფიცი. დაშვები ამერიკაში? ამერიკაში, ნუ ეგრე მუშაობ, როგორც უკუთვი, გავიარე 6 თვეში სწავლის ევა ადგილის სტუდიაში სამსახიობოზე, ეხა ამ მომენტში დავამთავრე ეგ და ეხა კონკრეტულად მუშაობ აქციაზე. ძალიან რთული არის, იმიტომ რომ მე არ ვიცოდი როგორ მარტივი მეგონა და პრაქტიკაში ძალიან რთული არის. არ ვიცი რა იმის ამარჩის, რომ მე ესე პირდაპირ არ ვფიქრი, მაგრამ ძირითადი პასუხი იყო პოტენციალი ალბათ რომ შეიძლება რომ რაღაცა გავაკეთოთ მსოფლიო ბაზარზე. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა.